გაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად 17:47 წუთი და მშვენიერი ნიჭიერი მომღერალი ქალბატონი ნინო ღავთაძე ასე ვთქვათ დაასრულებს ჩვენს გადაცემას, თუმცა ჯერ დასრულებამდე როდია. მოგესალმები ნინო. მოგესალმებით აკუნა, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზანებით. სხვა შეიძლება დღეს რომ მოხვედი, და ძალიან გამიხარდა. ეს კი სიახლეებია შენსკენ მიუხედავად ამ პანდემიისა. ია ყოველთვის თქვენთან სტუმრობა, რა თქმა უნდა შენინახვაც. Да, რა თქმა უნდა, ყოველთვის მოვდივარ სიახლეებით. რაღაცა პაუზები გვაქვს ხოლმე, მაგრამ ყოველთვის პაუზებზე საუბრობთ უკვე წლებია. ხო, მაგრამ ეს პაუზა პრინციპში ლოგიკურია. კი, ნამდვილად ლოგიკურია. მე უფრო გრძელ პაუზას ვაპირებდი, მაგრამ ისე მოხდა შემთხვევით, რომ ისე იმდენად ორიგინალური და საინტერესო სიმღერები გაქვს შენი რეპერტუარიდან გამომდინარე და ლექსებით შესაბამისად ამ სიმღერებზე, რომ ფიქრობ, რომ ნამდვილად არ უნდა გაჩერდე. ახალი სიმღერა დაიწერა რამე. სხვათა შორის შენს გაქვს ჩემი სიმღერა, გახსოვს? კი, მის მინე და არ დაიტარდო. საოცარი ხმით რომ გავყვირი ვარ ბოლოს, უკვე მის მინე და არ დაიტარდო. ხო, მის მინე და არ დაიტარდო. სხვათა შორის მინა აღვიშო კახეთში მქონდა რაღაცა გარკვეული ტურნე ახლა და იქ ბექა ხალა და შუმაკინად ვარ ეს სიმღერა იმღერო, გიჟდება ამ სიმღერას. აი, მე ხო ხედავ. ესეც პოზიტიური სიმღერაა სხვათა შორის. სხვათა შორის სიმღერა ჩაიწერა იმ პერიოდში კახეთში ბევრი კონცერტები იყო და ეთქობა იქ ახსოვთ ხო და ნუ თავისთავად ყოველთვის არ დაიდარდოსთან ასოცირდები და რაღაცა ეს სიმღერა განსაკუთრებით უყვარს მსმენელს და დიდი მადლობა შენ ამ სიმღერისთვის რადგან ეხლა სიმღერაზე დავიწყეთ აი როგორი პოზიტივი შემოვიწყე საუბარი კი აბარა მე მივესალმები პოზიტივს იმიტომ რომ პოზიტურად უნდა შევხედოთ ვეცადე ყოველ შემთხვევაში დღევანდელი შეძლების დაგო არა კი ნამდვილად კარგი შენ აი წერი თუ აპირებად კარგი გადასვლა იყო. არა, ჯერჯერობით არავწრილვარ, მაგრამ ალბათ მოგვიწევს ყველასაც რა, იმიტომ რომ რაღაცა უკვე აღარ მომწონს ეს ყველაფერი. კი, მგონი მართლაც. გონი დროა უკვე. აა, საჭიროა. ყველასთვის, გადარჩენისთვის. აა, ნინო, ძირითადად ანუ აქ ხარ ხო საქართველოში? თუ იყო მომენტი რომ იგივე რაღაცა მქონდა ხო გასული კონცერტები თუ აქვს და არა, ნუ აი ხა ამბოლოდროს არა, უკვე საქართველოში ვარ. ასე სტაბილურად, პარად, ხო, ასე ვთქვათ და პრინციპში არც მინდა დიდად გითხრათ, იმიტომ რომ ისევ და ისევ ამ პანდემიის და ამ ყველაფრის გამო რაღაცა რაი მე ახლა აქ დავინახე სიმღერა რომელსაც ლაივში შეგვესრულებ. ეს არის ბანკერი და აი ბანკი და ბანკირები. ბანკი და ბანკირები. როგორ შეხედო ამ თემას პოზიტიურად, ეგ ნამდვილად არ ვიცი. ხო, მე ვეცდები რომ პოზიტიურად შეგახედოთ ამ თემას. გვაქვს ბანკში ვალები. ღმერთო დაგვიფარე არა. ჯერჯერობით უძლებ. იცი რა მაინტერესებს, აი ეს ბანკირი რო დაიწერა სიმღერა. ხა მე დაფრად უყურე ბანკის თემას და ბანკირებს, იმიტომ რომ მართლა ბევრი საკმაოდ ისეთი თუ დამიფარავს ვინმე მოგმართავს. მადლიერი დაგწევი თელი ცხოვრება და ისე მე როცა ეს სიმღერა დაწერე, ანუ აი რას ფიქრობ და ვინმე სხვა ეძღვნება, ვინმე კონკრეტულ ადამიანს. არა, ჩემ პირველ სიყვარულს ეძღვნება, მე ანდრეც გითხარი ახლა. ბანკირი იყო, წუწკი? არა, წუწკი იყო, თუ არ ვიცი. ხაზუნ. ნუ ალბათ მაკდონეზე არ მქონდა. ეს წუწკი არის მოფერებით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ლანძღავო. წუწკი ნიშნავს, ანუ ჩემო წუწკო, წუწკო ბანკირო. ანუ ეფერები, ეს ხო ჩემო შტერო რაღაც რომ მოეფერები, ხო იცი აი ესე. რაღაც კიდე არის ალბათ ეს სიტყვები. მოფერებით. ნუ ასე ვთქვა, ესეთი სიმღერა არა. ესე იგი რეალურად ეძღვნებოდა მაინც ეს სიმღერა კონკრეტულ ბანკირს. კი, ეძღვნებოდა ჩემ პირველ სიყვარულს, რომელსაც არ იცის რომ იყვარდა და მეც უკვე თითქმის აღარ მახსოვს რომ იყვარდა, მაგრამ როგორ ეხა მე შეგახსენე ხო ბანკირი, ვალები. არა, ვალებთან არ არის დაკავშირებული, უბრალოდ არის სიყვარულთან, ჩემ პირველ სიყვარულთან და მოგიყვებით ამ ისტორიას თუ გინდათ. კი, როგორ არა, მაინტერესებს. კიდევ ერთხელ ამ სიმღერით. აა, ამ სიმღერით მოგვიყვები მას. ხო, ესეთი დიდი არაფერი არ იყო, უბრალოდ შემიყვარდა. ეს იგი კარგი პირველი სიყვარულიო და ეხლა რა ხდება შენს პირად ცხოვრებაში? არელოდი ამ კითხვას. რაღა დროს შემიპირადი ცხოვრება? რატო, რას ამბობ? ყოველთვის არის პირადი ცხოვრებისთვის დრო. კი.
Ну, საერთოდ გულ თავისფალია? დაფრინავ როგორც თოლია? კი, დაფრინავ, ვწtildeობ რომ ვიფრინო. ხან დაფრინავ, ხან ვაფრენ. როგორც თოლიას. ეხო, საინტერესოა, ეგ როცა აფრენ, როგორც თოლიას, ეგ უფრო საინტერესოა. ხო, გითხარი საომალო გეგმები თუ გაქვს რაიმე საინტერესო პროექტზე ხარ მუშაობ. ეხა შენ წერ ძირითად სიმღერებს, მუსიკას, ტექსტს და იქნება და არის კიდევ რაღაცა გარკვეული ახალი სიმღერები, რომლითაც რო განხარებ შენს მსმენელ საომალოთ. თაკო. აი მართლა რა, მართლა ისეთი ცხოვრება მომიდა, რომ არაფერს აღარ გეგმავს საერთოდ. არ ვიცით ჩვენ არაფერი, ხო? აი ეს დროა, ასე რომ არანაირი გეგმები არ მაქვს, მთავარია რომ ჯამთავათ ვიყოთ ყველანი. ხო, მთავარია გაიგო გადავრჩეთ. ცოცხლები ვიყოთ. ეს კორონა დამთავრდეს, ეს ვირუსი დამთავრდეს და მე გპირდები რომ აი ერთი მე ვიზე იმოთ. ერთი 10 ცალ სიმღერას ჩავწერე დროულად ყველა მხიარო. კარგი და იცი არის, ეხლა აქ ვუყურებ და ეს ახალი სიმღერა არის დაბადების დღის სიმღერა, ხო? კი, კი. რა ხდება, აბა? რა ხდება და ისევ და ისევ პანდემიის პერიოდში, როდესაც ჩვენ სახლებში ვიჯექით და ანუ გასვლა არ შეიძლება და რესტორნები არ მუშაობდა და ყველა მომღერალი დაჩაგრული და მოწყენილი ვიყავით. მოწყენილები. საერთაშორის მე არ დაიდარდო გადამარჩენამ დეპრესიისგან, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად მაინც ვაგრძელებთ მუშაობას, ზრუნავდით ხალხის განწყობაზე და წარმომიდგენია ის ადამიანები, ვისაც იგივე თავისი სიმღერით ჰქონდა შეხება მსმენელთან და მაყურებელთან, რა რთული იქნებოდა სახში გამოკეთვა. კი, ნამდვილად რთული. Ну, თავიდან რა თქმა უნდა, გადაღლილ ფონზე გვიხაროდა, რომ აი მე დავისვენთ, არ გვეგონა, რომ ამდენ ხანს გასტანდა ეს ყველაფერი ხდები. მაგრამ მე და მე უკვე მართლა უკვე აღარ იყო ეს ყველაფერი სახუმარო და სასაცილო მართლა ის იყო. ისე პროფესიის შეცვლაზე არ გიფიქრე ამ პერიოდში? კი, ხა ყველა მომღერალმა იფიქრა პროფესიის შეცვლაზე, მე როგორც ვიცი და ბევრი სხვა პროფესიაც წამოიწყო, ასე ვთქვათ. შეითავსა შენ შემთხვევაში? ჩემ შემთხვევაში რა მოხდა? მე როგორც უფრო ისეთი არ ვარ პრაქტიკული ადამიანი, არ ვარ საერთოდ. ყოველთვის მჭირდება ვინმე რომ რაღაცა გესმის, ადექი რამე ქენი რაღაცა ეს სტიმული მომცეს და ესეთი სტიმულატორი იყო. ქალბატონი ნანა დანელია თუ გახსოვ შენ ესეთი. კი, კი, როგორ არა. ერთგული მსმენელი იყო თქვენი რადიოსი ერთდროს. მირეკავს მეუბნება რომ ახალი რაღაცა პროექტი გავაკეთე, დაბადების დღეების მილოცვა სახლებში. გაგიგია შენ ეგ პროექტი? კი, გავი. ხო. უბრალოდ მე ჩემი თავი ვერ წარმოვიდგინე, აი უცბად ვიღაც სახში. ხო, შედიხარ და მისმინე და არ დაიდარდო დავიწყე. ხო და ნუ მე ვერ დავინახე ჩემი თავი. ხო და ნუ და ნუ ანუ ეს ამ პროექტს დაარქვა Happy Day. ასე ვთქვათ, დაბადების დღის თემაზე, რომ ადამიანები მიდიან ოჯახში და იუბილეს ულოცავენ დაბადების დღეს და ნუ მოვიდა ისეთი თემა, რომ მეც ხო ბანკირს ხო ვერ უმღერებ ახლა, მას იუბილარს ხო მართალია, ნუ ისეთი სიმღერები მაქვს რა რაღაცა ისეთია რა, სპეციფიური. და მთხოვა რომ იქნება დაწერო წერო სიმღერებსო და რა გჭირსო და არისო ერთი სიმღერა თან ახალი სიმღერა ჩაწერეო და თან დაბადების დღის სიმღერაო, მინდა რომ შენ ვთქვათ კარგი იქნებოდა რომ ქონდეს. და ესე დაიბადა ეს იდეა, რომ ჩამეწერა ეს სიმღერა. მეც ჩაუჯექი და მოვიდა. არანჟირება ვისია? არანჟირება არის გვარის უმავი. რა ქვია? კაცია თუ ქალი? ვალერა ქვია, მოკლედ ვალერა ქვია, გვარი არ მახსოვს. ჩაიწერა ეს სიმღერა ვინილ საუნდტრეკზე. აა, ვინილი ვალერა. ჩვენ უნჭერესი თანამშრომლე ძალიან ვაკესი, ხო? კი, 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 ხო, უნჭერესი ადამიანია და მართლა ადამიანია, ძალიან დიდი მადლობა მინდა მას გადაუხადო, იმიტომ რომ ფაქტურად ძალიან გვერდში დამიდგა. მთელი სული და გული ჩადო ამ სიმღერაში, ასე ვთქვათ. და ეჩა მაინტერესებს, ანუ მუსიკა ტექსტი შენი არის, არანჟირება და ჩაწერა, ანუ იქ მოხდა ამ სიმღერის, ახლა ჩვენს ტალღაზე დაპრემიერდება და იმ პროექტზე რო საუბრობდი, ანუ ამ სიმღერით მიხვედი შენი რომელიმე დაბადების დღესა? არა, უბრალოდ ეს სიმღერა ჩაიწერა ამ პროექტისთვის, მაგრამ მე ისე მოხდა რომ გაიხსნა, ანუ რაღაცა უკვე ყველა ჩვენ, ნუ ანუ არ ვიცი, მგონი. ანუ ჯერჯერობით არ მიგიღია ესე იგი მონაწილეობა ამ პროექტში. ხო, ნუ კი, ასე რომ ნუ უბრალოდ ეს იდეა დაიბადა ასე და მე ხა მომავალში თუ იქნება. ეჩა კარგია, იმიტომ რომ ზოგადად დაბადების დღის თემაზე სიამოვნებით შესრულდება ნებისმიერ ობიექტზე. ხო, ჩემი სიმღერით შემიძლია მივიდე და მიულოცო დაბადების დღე. ძალიან დიდი აა, მე ვიყავი ერთი ორჯერ ვიყავი მისულია ესე დაბადების დღეზე და შეხოთშურის ძალიან დიდი სიხარულე და გაუხარდებოდა. ბედნიერება იყო მათთვის, ну საერთოდ არ ელოდნენ. უბრალოდ ერთი მინუსი მქონდა ის, რომ ჩემი სიმღერა არ მქონდა ფრები და ეხლა უკვე გექნება. ეხლა უკვე მექნება. ანუ გარდა იმისა რომ შეგიძლია მიხვიდე და მიულოცო, ასევე სადაც იმღერებს შენ და იქ მო
მოვა ხალხი და ვინმეს ექნება დაბადების დღე იქ შეასრულებს სიმღერას. უკვე მიულოცა და სხვებსაც ექნება საშუალება დარწმუნებულია რომ იმღერონ ეს სიმღერა. კი, იმღერებენ და მიულოცავენ თქვა დაბადების დღეს როგორც სხვა სიმღერების დახმარებით ულოცავენ. მე ვეცადე რომ ძალიან საინტერესოა. აბა მოისმინეთ და შემიფასეთ. აუცილებლად მადლობა ნინ მოგზანებისთვის. მე ბევრი წარმატებები მინდა გესო. პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებ. შენც ასე და გაგვახარე ხშირად ჩენი ესეთი ორიგინალური საინტერესო პროექტები. შემოგელე მადლობა დიდი. შენც ასევე სულ ბედნიერი, ჯანმრთელი და წარმატებული იყავი. ყოველთვის უფრო და უკეთესად, უკეთესად, უკეთესად. ცხოვრობს და კორონა დროზე დამთავრდეს ეს, რა ვიცი რა. ლამდა, დელტა, კორონა. მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატებები დღევანდელი ჩვენი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს. სტოპ პროპისტვის, დაპატიჟებისთვის და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე.